მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ სასიძო ხართ ივანიშვილის, რა სიტყვით ამაზე. Ну, амада ეს ადამიანი გასაგებია, რომ საზოგადოებაში ეწევა სიცრუის და იაფასიანის სიცრუის მეუწყვეტ ტირაჟირებას, მაგრამ როგორც ჩანს, ამას იმდენად ინტენსიურად აკეთებს, რომ თვითონაც დაიჯერა უკვე ეს იაფასიანი ჭორები. ცნობისთვის მინდა გითხრათ, რომ ივანიშვილის არც ერთ შულს არ ვიცნობ. Და მე ზოგადად დამრჩა განცდა, რომ გარკვეული ჯგუფები შეეცადნენ იმ ინიციატივების შემდეგ, რაც ჩვენ გავაჟღერეთ, რამაც გამოიწვია ეს დისკუსია, გარკვეულწილად ეს ვთქვათ გადაეფარათ ეს დისკუსიები ასეთი იაფასიანი ჭორებით. მე ვიტყოდი, მაგრამ ეს საზოგადოებისთვის მიმინდია ამის განშ